Ირაკლის საღამო მშვიდობის კომპანია M Group-ში ყვარლის ტბის ძველი მფლობელისთვის დაბრუნებას არ ადასტურებენ. დაკარგავს თუ არა დოლარი წამყვანი ვალუტის ფუნქციას რამდენიმე წამში. გავრცელებული ინფორმაციას იმის შესახებ, რომ კომპანია M Group-ის მფლობელსა და მთაწმინდის ყოფილ მაჟორიტარს არჩილს გეგენავას ყვარლის ტბა ჩამოართვეს კომპანიაში არ ადასტურებენ. გუშინ პირველმა რადიომ სასტუმრო კომპლექსის ყოფილი მფლობელის თამას კოჭოშვილიზე დაყნობით ინფორმაცია გაავრცელა. თითქოს ბიზნესმენმა არჩილ გეგენავასთან ყვარლის ტბის 49-წლიანი იჯარით უკან დაბრუნების შესახებ შეთანხმებას მიაღწია. კენჭოშვილი აცხადებს, რომ დავა მხოლოდ ყვარლის ტბის მიმდებარე ტერიტორიის გამო მიმდინარეობს. ეს მიწაც ჩვენ გვეკუთვნოდა, თუმცა წინა ხელისუფლებამ გეგენავას სასარგებლოდ იძულების წესით დაგვათმობინა. მაშინ ზეწოლას ვერ გავუძელით, აცხადებდა ბიზნესმენი. თამას კენჭოშვილთან დაკავშირება ვერ შევძელით, თუმცა M Group-ში აცხადებენ, რომ ინფორმაცია სიმართლეს არ შეესაბამება. ცვლილება არ არის ასახული არც საჯარო რეესტრში. დაქვემდებარებაში ანუ მენეჯმენტს უწევს კურორტ ყვარლის ტბას, უწევს მენეჯმენტს უწევს კურორტ ყვარლის ტბას ჩვენ M Group-ში. ინფორმაცია, რომელიც გუშინ გავცელდა ინტერნეტით, ჩემამდე ჯერ არ მოსულა. ჩვეულებრივ რეჟიმში ვაგრძელებთ მუშაობას. ამ ინფორმაციას ჩვენ მე არ ვადასტურებ, ასე ვთქვა. ველაპარაკე ფონდ კომპანიას, რომელიც გააკეთეს ალბათ პრესელის. და ვაგრძელებთ სხვა ინფორმაციებს, ვინცდება სარეიტინგო სააგენტოები, მთავრობა თუ ბიზნესი. ეკონომიკური ზრდის პროგნოზი კვლავაც აქტიური განხილვის თემაა. ბანკების ნაწილი არიზიარებს სარეიტინგო სააგენტოების პესიმისტურ პროგნოზს და ბიზნესის გააქტიურებაზე საუბრობს. საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი მიიჩნევს, რომ ეკონომიკური ზრდა გაცილებით მეტი იქნება, ვიდრე ამას საერთაშორისო სააგენტოები ვარაუდობენ. ფიჩი და Standard & Poor's-ი საქართველოში 3%-იან ზრდას პროგნოზირებენ, მაშინ როცა მთავრობა 6%-იან ჩვენებზე გასვას ვარაუდობს. ჩვენ ხედავთ მოთხოვნის, სასახლე მოთხოვნის დას, ბიზნესის აქტიურობის დას, ფიქრობთ წლის მეორე ნახევარში ზრდა 5-დან 6%-ამდე იქნება, მე-3 კვარტალი. ჩვენი შიდა მონაცემებით ევრობანკის სააქას თქო 5%-იანი შეფასება, ჩვენი შეფასება ზრდის კუთხით 2014-ს არის 7%-იანი ნიშნულზეა. ფიქრობთ, რომ ის თქვათ ბიზნეს აქტივობა, რომელიც დღეს სახეზე გვაქვს, მაგის ოპტიმიზმს გვაძლევს. დაკლავ სათამაშო ბიზნესი. სათამაშო ბიზნესის ასოციაცია ლიცენზიების გაცემაზე 5-წლიანი მორატორიუმის გამოცხადებას ითხოვს. ამ წინადადებით ასოციაციამ საკითხის შემსწავლელ კომისიას უკვე მიმართა. როგორც ასოციაციაში განმარტავენ, საუბარია 2014 წლიდან 2019 წლამდე აკრძალვის დაწესებაზე. მათი თქმით, ეს პერიოდი სათამაშო ბიზნესის ცალკე ზონაში გადატანის საკითხის შესწავლას მოხმარდება. დადებითი დასკვნის შემთხვევაში ზონის მოწესრიგება შესაბამისი ინფრასტრუქტურის შექმნა მოხდება. და ინფორმაცია უცხოეთიდან. უკრაინის ტურიზმისა და კურორტების სააგენტო გამოდის ინიციატივით უცხოეთში დასვენება მინიმალური ხელფასის 1%-ით დაიბეგროს. თუ კი გადასახადი შემოღებული იქნება, უკრაინის ბიუჯეტი დაახლოებით $2 მილიონი შეივსება. ტურ ოპერატორების შეფასებით უცხოეთში დასასვენებლად ყოველწლიურად 1 მილიონზე მეტი უკრაინელი მიდის, რომლებიც ტურისტულ საგზურებს ყიდულობენ. თითოეული უკრაინელი, რომელიც უცხოეთის ტურს შეიძლება ვალდებული იქნება სახელმწიფოს დაახლოებით $1.5 ტურისტული გადასახადის სახით გადაუხადოს. თუმცა ამ ინიციატივას ჯერჯერობით მხარს არ უჭერენ არც მართველ პარტიაში და არც ოპოზიციაში. ამერიკულმა დოლარმა 10-15 წელიწადში შესაძლოა წამყვანი ვალუტის ფუნქცია დაკარგოს. ანალიტიკოსების აზრით, ნაწილი მისი პროცენტული შემადგენლობა მსოფლიოში კლებულობს. ამის გამო ჩნდება შიში, რომ იგი დაკარგავს ფუნქციას, როგორც მსოფლიოს უმთავრესი ვალუტა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის მონაცემებით, დანარჩენ ვალუტებთან მიმართებაში დოლარი ბოლო წლებია მუდმივად თამაშობს და თმობს პოზიციებს. ამავე დროს წინ იწევს სხვა ვალუტები, როგორიცაა იაპონური იენა, ევრო და შვეიცარიული ფრანკი. იმყარებს პოზიციებს ასევე ჩინური იუანი და ინდური რუპია. ანგარიშ გასაწევია ბრაზილიისა და არგენტინის მზარდი ბაზრებიც. პრეტენზიები აქვს რუსეთსაც.
ეთერშია გადაცემა ბიზნესის დრო და კიდევ ერთხელ მოგესალმებით, რაც შეეხება დღევანდელ თემას, როგორც წინა გამოშვებაშიც დავაანონსე, ეს ჩვენ დღეს ვისაუბრებთ საფონდო ბაზრის განვითარებასთან დაკავშირებით. აუცილებლად უნდა მოვახერხოთ და განვითაროთ საფონდო ბირჟა, ეს არ არის მარტივი, მაგრამ ეს აუცილებელი შედეგი იქნება ეკონომიკური განვითარებისა და აუცილებელია, რომ არსებობდეს ქვეყნის საფონდო ბირჟა. ეს არის პრემიერ-მინისტრის შეფასება, ეს არ არის მარტივი, მაგრამ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი იმისათვის, რომ ქვეყანაში ეკონომიკა განვითარდეს. საქართველოს საფონდო ბირჟა განვითარებას უკვე 12 წელია ელის, საკანონმდებლო ხარვეზები თუნების არ არსებობა, რა როლს თამაშობს ზოგადად საფონდო ბირჟა ქვეყნის ეკონომიკის განვითარებაში და პარლამენტში უკვე ინიცირებულია ცვლილებების პროექტი ფასიანი ბაზრის ქაღალდების შესახებ, კანონპროექტის განხილვა მწვავე დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობს, იმის მიუხედავად, რომ ამის ასე ფართოდ გაშუქება არ ხდება, რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია აქ დაპირისპირება სპეციალისტებს და ექსპერტებს შორის, ზოგი ეკონომიკის განვითარების პანაცეად მიიჩნევს კანონპროექტს, რომლის განხილვაც ახლა მიდის, ზოგი კი უზბეკეთის გადმოწერილ ვარიანტად. მოდით ახლა ერთად შევიტყოთ, რას ფიქრობენ სპეციალისტები ამ დარგის, უშუალოდ ამ დარგის სპეციალისტები, საფონდო ბირჟის გენერალური დირექტორი ვახტანგ სვანაძე, წარმოგიდგენთ ჩემს სტუმარს, და ასევე ირაკლი კირტავა, BG Capital-ის გენერალური დირექტორი შემოგვიერთდება ასევე სტუდიიდან. მოგესალმებით, პირველი კითხვა მექნება თქვენთან, ჩვენ ასევე მოგვიანებით უკვე ვნახავთ სიუჟეტს იმასთან დაკავშირებითაც, თუ რა ვითარება საფონდო ბირჟაზე, დღეს როგორ მუშაობს საქართველოს საფონდო ბირჟა. ბატონო ვახტანგ, პირველ რიგში მადლობა, რა თქმა უნდა, გადაცემაში მონაწილეობისთვის და მოკლედ რომ გვითხრათ, თქვენ ბრძანეთ, რომ წინა მთავრობამ ბენდუქიძის სახით საფონდო ბაზარს ომი გამოუცხადა. მოკლედ, როგორც თქვენ აღნიშნავთ, ცვლილებების დრო რეალურად არის. დიახ, პირველ რიგში მინდა გითხოთ უბრალოდ, რამდენი წუთი მაქვს, რომ ვიცოდე როგორ დაგვეგმო ჩემი ინფორმაცია, რომელიც მინდა მოგაწოდოთ. დრო ძალიან ბევრი არ გვაქვს, მაგრამ თუ კი 5 წუთი მაქვს? დიახ. არა, 5 წუთი სასაუბროთ არა. არა? დიახ. ძალიან ცოტა. 5 წუთიც კი ამ უმნიშვნელოვანეს პრობლემაზე სასაუბროთ. მოკლედ, ვიცნობთ კანონპროექტს და რამდენად მოგწონთ, ასე ვთქვათ. დიახ, ვიცნობ კანონპროექტს, დიახ, მივიღე მონაწილეობა ამ კანონპროექტის განხილვაში და უბრალოდ ჩემი აზრით უნდა განიმარტოს ის კანონპროექტში, რას ემსახურება ეს კანონპროექტი და რა არის იქ საკვანძო მომენტები. რას ემსახურება ეს კანონპროექტი? ემსახურება თუ არა? მაგიტომ ვითხოვე ზუსტად რამოდენიმე წუთი თუ შეიძლება. ბატონო ირაკისაც უნდა მივცეთ სიტყვა. მესმის, მაგრამ თუ შეიძლება იქნება რამოდენიმე წუთი მომცეთ, რომ არ შემიწოდეს აზრი და გითხრათ გადაწყვეტილად. ესე იგი, ეს ემსახურება ორგანიზებული საფონდო ბაზრის განვითარებას, რომლის გარეშეც პრინციპში საინვესტიციო გარემო არც ერთ ქვეყანას არ ექნება ნორმალური. საფონდო ბაზარი საქართველოში განვითარებას იწყებს მას შემდეგ, რაც 1999 წელს კი USAID-ის პროექტი, კაპიტალის ბაზრის განვითარების პროექტი დაიწყო, დაიწერა ძალიან კარგი კანონი სხვათაშორის, რომელიც შეიცვალა 2008 წელს. დიახ, რომელიც ამერიკელი ექსპერტების მიერ იყო დაწერილი ის 1999 წელს კანონი და არა, მოკლედ გეუნებით და ამ კანონმა თავისი როლი ითამაშა. ეხლა დღეს ბევრს ლაპარაკობენ, რომ საფონდო ბაზარი თქვენ ახსენეთ, რომ საფონდო ბირჟა ვერ ვითარდება, არ არის ეს ასე. ჩანასახის მდგომარეობაშია, როგორც წესი. არა ბატონო, ეს ასე არ არის, იმიტომ რომ ამ კანონის შემდეგ, 4 წლის შემდეგ, დიდი სერიოზული მუშაობის შემდეგ, ბაზარმა დაიწყო ზრდა და თქვენ წარმოიდგინეთ, საკმაოდ სერიოზული ზრდა. გაიზარდა ლიკვიდურობა, გაჩნდა ლიკვიდური ფასიანი ქაღალდები და აი ზუსტად თქვენ მოგწონთ ეს კანონპროექტი, რომელიც შეტანილია პარლამენტში? თუ შეიძლება დავამთავრებ ბაზარს. ესე იგი, აი ამ კანონის ამ კანონის შედეგად გაზრდილმა ბაზარმა მისცა შესაძლებლობა ქვეყანას, რომ რაღაცნაირად წარმოჩენილიყო საინვესტიციო ბაზარზე. თქვენ წარმოიდგინეთ, ძალიან სერიოზული საბირჟო ოპერატორი NASDAQ OMX-ი დაინტერესდა მაშინ ზუსტად და მიიღო გადაწყვეტილება, რომ შემოსულიყო საქართველოში. არ მივიდა საქმე ბოლომდე. არა, არ მივიდა გარკვეული სამთავრობო წინააღმდეგობის გამო და შესაძლებლობა დროში და მოდით მოკლედ მივცეთ ბატონ ირაკლისაც სიტყვა იმასთან. ბატონო ირაკლი, BG Capital-ის გენერალური დირექტორი. პირველ რიგში დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ორიოდე სიტყვით რომ გითხრათ, ასახავს თუ არა ის კანონპროექტი, რომელიც დღეს შეტანილია ფასიანი ქაღალდების შესახებ, ბაზრის შესახებ, პროექტში ცვლილებები, იმას, რომ ეკონომიკური განვითარება მოხდეს საფონდო ბირჟის, ასე ვთქვათ, მეშვეობით. დიდი მადლობა მოწვევისთვის. კიდევ კითხავთ, უზბეკური ვარიანტია თუ პანაცეა ეკონომიკის განვითარების?
არ ვიცი ზუსტად არ დავაკონკრეტებ ქვეყანას და რომელიმე ქვეყანას ასე ვთქვათ შეურაცხყოფას არ მივაყენებ, თუმცა მიგვაჩნია რომ კანონპროექტი რომელიც ამჟამად არის ინიცირებული გარკვეულ ასპექტებში ასახავს გარკვეულ მოთხოვნებს რომელიც შეიძლება იყოს მიმავალი გზა იმ მიზნისკენ რომ საქართველოში საფონდო ბაზარი განვითარდეს, მაგრამ თუ რეალურად ეს მიზანი გვაქვს დასახული ჩვენ სპეციალისტების გარკვეულ წრეს უბრალოდ ერთი რაღაც კონცეპტუალური მიდა თქვა და აუცილებლად აღნიშნო, რომ არ შეიძლება მაგალითად აკეთო სახურავი, თუ არ იცი რომელი შენობისთვის გინდა ამ სახურავის მორგება, ანუ რა დანიშნულები შენობისთვის. და თუ ჩვენ გვაქვს მიზანი, რომ ფასიანი ქაღალდების ბაზარი განვითარდეს, საინვესტიციო გარემო განვითარდეს, ჩვენ უნდა ქონდეს ნორმალური ხედვა იმასთან დაკავშირებით, თუ რას როგორ გინდა. ანუ ხედვა არ არსებობს თქვენ გინდათ? რეალურად ეს ხედვა არ არსებობს, მაგრამ ჩამოყალიბებული სახით ხუთი თვის განმავლობაში სპეციალისტები საკმაოდ დიდმა ჯგუფმა იმუშავა ამაზე, ბიზნესთან ამასთან დაკავშირებით იყო განხილვები, მათ შორის სამთავრობო წრეებშიც, ასე რომ თქვათ, არ მოგვეცა საშუალება, რომ კონცეპტუალური ხედვის ჩამოყალიბების შემდგომ შეიქმნეს ზუსტად საკანონმდებლო აქტი. რაც შეეხება კონკრეტულ კანონ საკანონმდებლო აქტს, ბატონ, პირველი შენიშნა რაც არის, მე მინდა ბატონ ვახტანგსაც და თქვენს, რადგანაც თქვენ იყავით რეალურად იმ მედია ტრეინინგების ჯგუფში, რომელიც 99 წელს იყო USAID-ის მიერ დაფინანსებული და ჩვენ ერთად გაგვივლია ძალიან ბევრი ტრეინინგი და ღონისძიება, ალბათ გაგახსენდებათ, რომ დიდი განსხვავება არის პირველად ბაზარსა და მეორედ ბაზარს შორის, თვისობრივად დიდი განსხვავება. ანუ მინდა საზოგადოებრივ ვისთვის ცოტა განმარტო. დიახ, მოკლედ თუ შეიძლება, ძალიან ცოტა რა გვაქვს. კი ბატონო, როდესაც კომპანია უშვებს აქციებს და ანთავსებს და იზიდავს კაპიტალს, ეს არის პირველადი ბაზრის გარიგება, ეგრეთ წოდებული, ხოლო დანარჩენი აქციონერებსა და ინვესტორებს შორის წინდვაგაყიდვის პროცესი, ეს არის რეალურად არის მეურადი ვაჭრობა. და დღეს ამ კანონპროექტით, რაც ახლა არის ინიცირებული, ფაქტიურად ხაზის გადასმა ხდება იმ რეალურად ისტორიულ ფაქტზე, რომ პირველადი ბაზრის ტრანზაქციები გარკვეულ წილად შეიძლება განსხვავებული იყოს მეურადი ბაზრის ტრანზაქციებისგან. გასაგებია, პირველადი და მეურადი ბაზრის თემა. ეს არის, როგორც ბატონ ვახტანგ, როგორც ბატონ ერაკლი, ბრძანა პირველადი და მეურადი ბაზრის თემა არის საკმაოდ რთულად ამ კანონ პროექტში, ანუ არ არის აქ მკვეთრად ჩამოყალიბებული პოზიცია და გამჭვირვალობა. ამავე დროს, როგორც ბატონ ირაკლი აცხადებს, ჩვენ არ ვიცით რა გვინდა და რა შენობას უნდა დავადგათ სახურავი. როგორ ფიქრობთ, ეს რამდენად ეთანხმებით ამას, ასეთ მოსაზრებებს? სამწუხაროდ მე არ მქონდა შესაძლებლობა გამეგონა, რას საუბრობდა ბატონ ირაკლი, მაგრამ რასაც თქვენ ბრძანებთ, იძულებული ვარ იმას დავეღოთ. ესე იგი, ტექნიკური ხარვეზია, როგორც ჩანს, არა უშავს. არ არის პრობლემა, მაშინ მე მინდა რომ აგიხსნათ, ესე იგი, საუბარი პირველად და მეორად ბაზარზე ან ფასიანი ქაღალდების ბაზრის კონცეფციაზე, ეს არის ისეთი საუბრები, რომელიც შეიძლება გავმართოთ ჩვენ უნივერსიტეტის აუდიტორიებში ან სადმე ისეთ, ასე ვთქვათ, აკადემიურ წრეებში. რაც შეეხება იმას, რა ცვლილება შევიდა ფუნდამენტური ხასიათის ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონში 2008 წლებში და რის გამოსწორებაზე მიდის მუშაობა. ძალიან გთხოვთ, აი ეს თემა დავასრულოთ და მე გეტყვით რა ცვლილება შევიდა. ამერიკელების მიერ მომზადებულ კანონში ეწერა ფუნდამენტური ხასიათის ჩანაწერი, რომ ფასიანი ქაღალდი, რომელიც სავაჭრო დაშვებული არის საფონდო ბირჟაზე, შეიძლება ივაჭრებოდეს მხოლოდ საფონდო ბირჟაზე. ეს ნიშნავდა, რომ კანონმა გააკეთა წყალგამყოფი ხაზი, რომ საჯაროდ შეიძლება ივაჭრებოდეს, მხოლოდ საჯაროდ უნდა ივაჭრებოდეს ის ფასიანი ქაღალდები, რომლებიც საზოგადოების ინტერესით სარგებლობს. ძალიან გთხოვთ, დავასრულებ. ესე იგი, ეს ჩვენ სიუჟეტიც უნდა ვნახოთ. ერთი წუთით. ეს ცვლილება, რომელიც 2008 წელს შევიდა ლიბერალიზაციის, ასე ვთქვათ, ეგიდით, იყო შემდეგი ხასიათის, რომ ფასიანი ქაღალდი, რომელიც საფონდო ბირჟაზე არის დაშვებული სავაჭროდ, შეიძლება ევაჭრებოდეს ბირჟაზე და ბირჟის გარეთ. ანუ როგორც საჯაროდ, ასევე არასაჯაროდ. ეს არის აბსურდი, პირდაპირ გეტყვით, იმიტომ რომ საზოგადოებას ინტერესი საჯარო
ვაჭრობისადმი აქვს, იმიტომ რომ ეს არის გამორჩეულად საზოგადოებისათვის საინტერესო. აი ზუსტად ამ კანონპროექტით, რომელიც ახლა შედის პარლამენტში, ხდება ამ ფუნდამენტური ხასიათის ცვლილების გამოსწორება. და ყველაზე დასანანი არის ის, რომ მიდის წინააღმდეგობა და საუბარი მიდის სხვა რამეზე და წინააღმდეგობა მიდის სწორედ აი ამ ფუნდამენტური მუხლის არაღდგენაზე. მოდით, ბატონო ირაკლისაც მივთვე, მიდის არის თუ არა აი ეს რაც ბრძანა ბატონმა ვახტანგმა, როგორ ფიქრობთ, რამდენად ეთანხმებით რომ აქ საუბარია საბიჯო გარიგებებზე? დიახ, ბატონ ვახტანგს ეთანხმები იმაში, რომ 99 კანონმდებლობა ში რეალურად იყო მსგავსი ჩანაწერი და აბსოლუტურად ვეთანხმები აგრეთვე მაშინდელ ამერიკელ ექსპერტებს, რომლებიც მსგავს საკანონმდებლო ინიციატივას აკეთებდნენ ბაზარზე, რომელიც აბსოლუტურად არ იყო განვითარებული. გამოხატული ეს შეიძლება მსგავს რეგულაციებს სხვადასხვა ქვეყნებში თქვათ, მსგავსი რეგულაციები იყოს, თუმცა მე ვერ დავეთანხმები ერთამეს, რომ იგნორირება გაუკეთოთ აბსოლუტურად მთელ ევროკავშირის ქვეყნებს, განვითარებულ ბაზრებს და განვითარებად ყველაზე მზარდ ბაზრებს. რეალურად ეს სანამ თქვენ გეკნებათ საშუალება უპასუხოთ, მოდით მანამდე ვნახოთ რა ხდება დღეს საქართველოს საფონდო ბირჟაზე რეპორტაჟი და ამის შემდეგ უკვე რეპლიკის სახით, რა თქმა უნდა, გვექნება კიდე საშუალება ვისაუბროთ. საქართველოს საფონდო ბირჟაზე ჩვეული სიწყნარია. აქ ვერც ბროკერების ხმაურს მოისმენთ და ვერც ისტერიულ სატელეფონო ზარებს. 20-მდე თანამშრომელი თავის რუტინულ საქმეს ასრულებს. ადმინისტრატორის ფუნქცია კანტიკუნტად დადებული გარიგებების ინტერნეტი თვალყურის დევნება. დღეს გარიგება დაიდო 6 კომპანიაზე. აქედან ორი კომპანია არის Liberty Bank-ის, ორი კომპანია არის საქართველოს ბანკის და ორი კომპანია არის Energy and Infrastructure-ზე. როგორც საფონდო ბირჟაზე აცხადებენ, დაარსებიდან 12 წლის განმავლობაში ბირჟა მხოლოდ 2 წელი იყო დატვირთული. 2006 წლებში იყო ყველაზე მაქსიმუმი, მე დაიწყო ჩამოსვლა 90 მილიონამდე იყო თლიანი. და მაგრამ 65% ეგო ბირჟას. დღეს 1%. აი ესეთი დიდი ნახტომი იყო. შაშანკი გარიგებათა მოცულობა მხოლოდ 8 მილიონი ლარი შეადგინა. ძირითად პრობლემად იმ კანონს ასახელებენ, რომლის საფუძველზე ბოლო 5 წელია საფინანსო გარიგებები ბირჟის გვერდის ავლით იდება. თუმცა იმასაც აღნიშნავენ, რომ კომპანიების უდიდეს ნაწილს თავისი წილის დათმობა ენანება და არც სავალდებულო ფინანსური ანგარიშის გასაჯაროვება ეხალისება. ჯერ კიდევ შეეგზნობა ეგრეთ წოდებული წითელი დირექტორების სინდრომი, მე ამას ასე უწოდებ. რატომღაც ძალიან ეშინიათ გამჭვირვალობის. ბირჟების მეშვეობით იაპი ფულის მოზიდვის აუცილებლობას ბიზნესის გასავითარებლად ექსპერტებიც ასახელებენ. თუმცა არსებული მდგომარეობის გათვალისწინებით ბირჟის სერიოზულ დატვირთვას მხოლოდ მაშინ ვარაუდებენ, თუ საპენსიო ფონდების განთავსება მოხდება. საფონდო ბაზრისთვის ასევე საკმაოდ მნიშვნელოვანია საპენსიო რეფორმის წარმატებულად განხორციელება, თუმცა ჩემს დახაც სიფრთხილე არის საჭირო, ისე არ მოხდეს, რომ ამ გზელოდიანი რესურსით, როდესაც ამოსიო რეფორმა განხორციელდება და ამ ფულის გაჩერით საქართველოში, არ მოხდეს ისე, რომ მახინჯი ფორმები იყოს და არ იყოს რეალურად ამ ფულის განსათავსებელი ინსტრუმენტები. საფონდო ბირჟაზე კი ახალი კანონის მიღებას ელოდებია. კანონპროექტი ფასიანი ქაღალდების შესახებ უკვე პარლამენტში იხილება, რომელიც ფასიანი ქაღალდების ბაზარს დაარეგულირებს. კანონპროექტზე საუბრობდით დღეს ჩვენ, თუმცა სამწუხაროდ დროის ნაკლებობის გამო ბოლომდე შეიძლება ვერ გავშალოთ თემა, მაგრამ აქ არის რამდენიმე მნიშვნელოვანი საკითხი, რაც არის სადაო. მოდით რეპლიკის სახით, ბატონო ვახტანგ, თქვენც და ბატონო ირაკლი, თქვენც მოგეცემათ ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ საინფორმაციო გამოშვების დრო მოდის, რომ შეაფასოთ, რამდენად მოაგვარებს ეს კანონპროექტი, რომელიც არსებობს დღეს საფონდო ბირჟის პრობლემას. საფონდო ბირჟის პრობლემაზე ლაპარაკი არის ორგანიზებული საფონდო ბაზრის პრობლემებზე და ორგანიზებული საფონდო ბაზრის განვითარებისთვის ამ კანონში ეხლა რაც წერია კანონპროექტში,
ორგანიზებული საფონდო ბაზარი დიდი კომპლექსია პრობლემების, იმას რა თქმა უნდა ყველას ვერწყვიტავს, მაგრამ დაწყების შესაძლებლობას ამ პრობლემების გადაწყვეტის ერთი წუთით გვაძლევს შესაძლებლობას და მე არ მესმის რატო უნდა უწევდეს ამას ვინმეს წინააღმდეგობას. ეხლა ბოლოს უკვე ბევრი წინააღმდეგობების შემდეგ გაჩნდა ესეთი აზრი, რომ აქ უნდა ჩაიწეროს საინვესტიციო ფონდების შესახებ ნაწილი, კი ბატონო, ჩაიწეროს, ჩაიწერა კიდეც მე მგონი პროექტი, მაგრამ ეხლა უკვე ესეთი საუბარი მიდის, რომ თითქოს საფონდო ბირჟის აი ეს ფუნდამენტური პრობლემა, რომელზედაც მე ვისაუბრე, თითქოს ის აღარ არის უკვე აქტუალური და მხოლოდ საინვესტიციო პრობლემების ფონდების ნაწილი უნდა გავიდეს. მე მინდა ერთი რამე დავამატო. თუ ასეთი ფორმით მოხდა ამ კანონში ცვლილებების შეტანა, ანუ ის მნიშვნელოვანი, რაც გაფუჭდა 2007-2008 წელს, იმის გამოსწორების მაგებრად თუ საინვესტიციო ფონდების ნაწილი გაჩნდა მარტო, ეს იმას ნიშნავს, რომ ის ხალხი, ვინც 2007-2008 წელს ლობირებდა იმ ცვლილებებს, ის ხალხი დღესაც აკეთებს თავის საქმეს. დიდი მადლობა, დიდი მადლობა, ბატონო ირაკლი, ბატონო ირაკლი, მოკლედ, ძალიან მოკლედ, თუ შეგიძლიათ შეაფასოთ, იმიტომ რომ რამდენიმე წამი გვაქვს მხოლოდ დარჩენილი. ძალიან დიდი ანალიზის შედეგად ნამდვილად გეუბნებით 5-თვიანი ექსპერტული შეფასებების და საერთაშორისო საუკეთესო პრაქტიკის გაზიარების თვალსაზრისით მივდივართ იმ დასკვნამდე, რომ დღეს 21 საუკუნეში საბაზრო ეკონომიკის ქვეყანაში დემოკრატიულობაზე, ასე რომ ვთქვათ, აქცენტის მქონე ქვეყანაში, ან დემოკრატიულ ქვეყანაში არ შეიძლება არსებობდეს მოსაზრება, რომ რაღაცის იძულებით შეიძლება ბაზარი წაიყვანო და ამოქმედოდა კონდეს შედეგის მიღწევის. ამით ვერ გავზდით ჩვენ ინვესტიციებს. იმ პუნქტებით ზუსტად ჩვენ ვერ გავზდით ბაზრის მოცულობას და ბაზრის მოცულობას რეალურად ზდის ის სახელმწიფოებრივი ხედვა, რაც უპირველეს ყოვლისა უნდა ეფუძნებოდეს საერთაშორისო პრაქტიკას, კი საქართველოს ეკონომიკის ასე რომ ვთქვათ მასშტაბების გათვალისწინებით და უნდა ქმნიდეს მოტივატორებს ლიკვიდური ინსტრუმენტების ფასიანი ქაღალდების შესახებ. სამწუხაროდ უნდა შევწყვიტო თაობარი, თუმცა ამ თემას კიდევ დავუბრუნდებით მოგვიანებით, რა თქმა უნდა, როდესაც კანონპროექტის კიდევ უფრო აქტიურ ფაზაში დაიწყება განხილვა. დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, ირაკლი კირტავა, ბიჯი კაპიტალის გენერალური დირექტორი და ასევე ვახტანგ სვანაძე, მადლობა ბატონო ვახტანგ, საფონდო ბირჟის გენერალური დირექტორი იყო ჩვენი გადაცემის სტუმრები. დღეს გადაცემა ბიზნესის დრო დასრულებულია.